ჩვენს ინტერესებს, ჩვენს ღირებულებებს და სხვა ხალხების ინტერესებს მოსკოვთან ურთიერთობას არ შევწირავთ. ამის შესახებ ამერიკის ხმის ქართულ რედაქციასთან ინტერვიუში შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის სანქციების კოორდინატორმა დენიელ ფრიდმა განაცხადა. სახელმწიფო მდივნის ყოფილი მოადგილე 2008 წლის აგვისტოს ომზე საქართველოზე, უკრაინასა და რუსეთზე საუბრობს. დენიელ ფრიდი არ ეთანხმება იმ მოსაზრებას, რომ თითქოს მიხეილ სააკაშვილი ამერიკის მხარდამჭერამ წააქეზა, რათა რუსეთთან კონფრონტაციული პოზიცია დაეჭირა. დენიელ ფრიდის თქმით, საქართველოს ინსტიტუტები და დემოკრატია უნდა გააძლიეროს. ის ასევე საქართველოს ნატოში გაწევრიანებაზე საუბრობს, ამბობს, რომ ნატოზე ზეწოლა და დაუყოვნებლივი მოთხოვნა, რომ საქართველოს ახლავე მიიღოს ალიანსში, უშედეგოდ დამთავრდება. იარეთ გზაზე ნაკლები წინაღობით და გამოიყენეთ შესაძლებლობები. საქართველოს ყველა მეგობარი რესპუბლიკელია ის თუ დემოკრატი საქართველოს მეგობრად რჩება. თქვენი დასუსტების საშუალება არავის მისცეთ და უფრო ხელსაყრელ პერიოდს დაელოდეთ, აცხადებს დენიელ ფრიდი ინტერვიუში. ომი გარდაუვალი იყო, მაგრამ მისი ალბათობა მაღალი იყო. ალბათობა კი იმიტომ იყო მაღალი, რომ რუსეთს უნდოდა, რომ ის მომხდარიყო. რუსეთი პროვოკაციებს მანამდე გააგრძელებდა, სანამ თავის ომს არ მიიღებდა. ამერიკის მხარდაჭერა უპირობო არ იყო და მეორე, სააკაშვილი დაუდევრად არ მოიქცა. ჩემი აზრით, მან შეცდომა დაუშვა, როცა ჯარს საომარი მოქმედებების დაწყება უბრძანა, მაგრამ რუსები ყველაფერს აკეთებდნენ ქართველების პროვოკაციაზე წამოსაგებად. მე პირადად ვიყავი ოთახში, როცა კონდოლიზა რაისმა სააკაშვილს უთხრა, რომ სამხედრო ოპერაციის არჩევანი არ გაქვს და თავი ნუ მოგაქვს, ისე თითქოს ეს გაქვს. მას ჩვენგან მკაფიო წითელი შუქი ჰქონდა სამხედრო ოპერაციაზე. მათ საჭიროდ ჩათვალეს ჩვენთვის არ მოესმინათ და ამისთვის საზღაური მიიღეს. ვფიქრობ, ეს ამერიკელების ბუნებრივი ტენდენციაა, რომ ყოველთვის ვცადოთ ის, რისი მიღწევაც გვინდა. ეს შეცდომა არ არის. შეცდომა ის იქნებოდა სხვა სუვერენული ქვეყნების ინტერესები რუსეთთან ურთიერთობაზე რომ გაგვეცვალა. ეს შეცდომა ჩვენ არ დაგვიშვია. მაგალითად, რუსეთს პოლონეთი და ბალტიისპირეთი არ შევთავაზეთ. უკრაინა და საქართველო კარგ ურთიერთობებში არ გავცვალეთ. ჩვენ რუსეთს უთხარით, რომ მათთან თანამშრომლობა გვინდა საერთო ინტერესებიდან გამომდინარე, მაგრამ ჩვენს ინტერესებს, ჩვენ ღირებულებებს და სხვა ხალხების ინტერესებს მოსკოვთან ურთიერთობას არ შევწირავთ.